მე გახლავართ ლია ცლაძიძე, სწავლები სოფელ ერგნეთში, ერგნეთის აგვისტოს ომის მუზეუმის დამფუძნებელი. თუმცა მე დავიბადე ცხინვალში და მომთავრეს საშხალო სკოლა ცხინვალის ნომერ პირველი საშხალო სკოლა, და მომთავრე სამხრეთოსეთის პედაგოგიური ინსტიტუტი და მუშაობაც ცხინვალის რაიონის ერთ-ერთ სოფელში დავიწყე. а и своята история е мащаблна. А че ми бавшеба угрубло иго, ძალიან ламази бавшеба мкonda. ძალიან ламази им дроиш шесафериси. А чун дгъвандели дан, дгъвандели згъидан гасхობებით, а ертац цхოვробдит. ерт гундат виқавит шекрули. აი ჩემი მაგალითად ჩემი კუჩის ბავშვები. ჩვენ არ ვიცით ვინ იყო ოსი, ვინ იყო რუსი, ვინ იყო ქართველი. ჩვენ ვიყავით მეზობლები, იყო ლიუდა, იყო ძერასა, იყო ლია, იყო ვაჟა და ასე შემდეგ. ესე იგი, ჩვენ გარჩევა არ გქონდა ეთნიკური ნიშნით. ყველა ვიზრდებოდით ერთის ულებკეთები. მე იმიტომ გეუბნებით არაცეულებრივად ფერადი ბავშვობა მქონდა, რადგან იმ დროის შვილი ვარ ფაქტიურად მეც, იმ დროის შვილი ვარ, შესაძლო პიონერია იყო, შესაძლო კომკარშირელები ვიყავი. ა მე არასოდეს არ დამავიწყდება არტექსში გატარებული ძღეები, რომელიც ძალიან ძირფასი იყო ჩემთვის. სადაც საბჭოთა კავშირის ნებისმიერი კუთხიდან და سوفიო სხვადასხვა კუთებიდან თავსიყრიდა ჩემი ასაკის ბავშვები. და ეს იყო აი беднийი ძღეები, უბწინვალესი ძღეები. როგორ შემოგვეპარა ნელ-ნელა ის ზიზღი, ის სიძულველი სენა ძღემდე ვერ ხვდები, ძღემდე ვერ ხვდები. მე ბაშობის მეგობრები მყავდნენ მყავდა უფრო სწორად ოსი ეთნიკურად ოსი ხალბატონები დღეს უკვე ხალბატონები ზოგი აღარ არის ცოცხალი ჩვენ ერთად დავდიოდით კალათბურთზე э институтs konda ძალიან ძლიერი ყავდა ძალიან ძლიერი საკალათკურთო გუნდი და იქიდან რამოდენიმე აგვარჩიეს მე და ვიყავით საქართველოს ნაკრების წევრები და ეს იყო არარჩეულები რა თქო სიტუაცია დღემდე მე უკანასკნელ წუთებამდე აი სანამ ჩაიკეტებოდა ეს 8 წლის განმავლობაში ხო მიდის ეს ყველაფერი 14 უბრალოდ და სანამ ჩაიკეტებოდა ჩვენი ურთიერთობები მანამდე უკანასკნელ დღებამდე გქონდა ურთიერთობა ერთმანეთთან айм 89 წლიდან, როდესაც დაიწყო ეს ареულობა, ძალიან ბევრი ადამიანი, ай აქ самочаблоში, ასე თქვა, ცხინვალში ამ ареულობას наჩქარებს უწოდებდა ჩვენი პრეზიდენტის ვირად გამსახურდიას ფრიდან. თუმცა, ვირად გამსახურდიას პრეზიდენტობის პერიოდს მე არ ვაგنينებ არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ამ პერიოდმა а ძალიან бევრი გაუთვალისწინებელი чуди шедегი მოგვიტანა. Ай, მე მახსოვს 23 ნოემბერი 99 წელსა. Роდესაც ай, а ჩემი სახელის ციркулі, гада, არ ვიცი, რამდენი რამდენი 1000-მა ადამიანმა მოიყარა თავი და რამდენი ათეული ავტობუსი მიკროავტობუსი მანქანა იდგა, როდესაც და ამეთ მოადგნენ ცხინვალს და ამ დროს ცხინვალი გადაკეტა პოლიცია სხვათა შორის ქართული პოლიცია ჩააყენეს იმით რომ იურისდიქციის ქვეშ იყო ჯერ ისევ საქართველოს სამხრეთ ოსეთი და აი ასეთი სიტუაცია შეიქმნა და უკვე ცხინვალში ფიქრობდნენ რომ ქართველები დაგესხნენ და ზამთ 10 თვაგად ესკალაცია მოხდა სიტუაციის 10 თვაგად დაძაბა სიტუაცია აი ეს შორს წრეთელობა а, aso vtakvat, wer gamojchines chwenma politikotsrebma da mm, es chkhinvalis konflikti zalyan uh, advlimos mosagvarbeli mosagvareblat uh, michnies, tuntsa zalyan uh, shorszavi uh, da es protsesi da 91 dzlis 23 noember sa ekhla mal ikneba 23 noemberi, rodosats ჩემ მეუღლე მოკლეს აი ამ შეტაკების დროს, აი ამ პირველი შეტაკების დროს. და ჩათვალეთ, რომ იმის შემდეგ 30 წელი, 31 წელი მიდის და მე 30 წელი ომში ვარ. მე არ მღიর্ষებია 30 წლის განმავლობაში ერთი, ასე ვთქვათ, შვიდი ღამე. და არჩი მე 38 წელი სამწირეძლოვანი შვილით და правит, როგორ გითხრათ. ჩემ თავში მოუძახე, რომ თუ არ გავძლიერდებოდი, მე დავიღუპებოდი. და ჩემ შვილებს პარალელურად. ეს იყო ძალიან ძიმე პერიოდი. 91 წლიდან მე 10 წელი ვერ ჩავედი ცხინვალში. არმინდო დაუბრალოთ, იმ ჩემს მშობლიური ქუჩების, მშობლიური ქალაქის, იმ natsnobebisa და არმინდო და მათ ნახე. მე ვთვლიდი, რომ მათ გამიმედეს, გამიმედეს, ასე ვთქვა. მაგრამ, ай, 10 წელი ნამდვილად ვერ ჩავედი, 10 წლის შემდეგ ჩავედი პირველად ჩემ მეგობრების დახმარებით და ამ ხნის განმავლობაში ჩემი მეგობრები, ბევრი ოსი, ჩემი კლასელები თავს ვერ მისწორებდნენ და мама ჩემთან, რომელიც პატარა ლიახვის ხეობის სოფელ ბანანში ცხოვრობდა, მედიოდნენ ოციერონების ადამიანები და სამძიმარს ეუბნებოდნენ. იმდანაც ძლიერი იყო ჯერ ისევ ის აი ჩვენი საერთო ახლობლობა, ნათესაობა, მეზობლობა, ნათელმირონობა ძალიან ბევრი და აი ამ ყველაფერს მე ისე წავიდა რომ ეს არაფორმალური გაერთიანებები აი ეს separatistები რომლებიც აი რაღაც მთებიდან ჩამოვიდნენ და ადგილზე არიწოდნენ რა ხდებოდა და პირდაპირ ახმოდნენ თავის ქართლებს ქართლების სახლებს ძარცავდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ის ყველა ნორმალური ოსი ეროვნების ოჯახი რომელსაც დიდი მეგობრობა ნატესაობა და ნატელმირონობა აკავშირებდა და ქართველებთან ბევრი საერთო ჰქონდა სატო საერთო დატოს ღინვალი და წავიდნენ გადასახდნენ ძალიანად დატოს ღინვალი იმიტომ რომ მათ არ უნდათ ქართველების სიხშიში გაესვარათ ხელი არადა ყველაფერი იმისკენ მიდიოდა რომ ჩვენ შორის მომგარიღო შეერაღებული კონფლიქტი და კი ბატონო მიაღციას იმას რომ 2008 წელს მოხდა ეს კონფლიქტი როდესაც ერგნეძის ბაზარი გაიხსნა და სპონტანურად გაიხსნა ეს ბაზარი, ვინメს ეს არ გაუგეთებია. ორმა მოხუცმა ხალმა დაიწყო ამ ბაზრის კეთება. ერთ ბებიას მოუვიდა თავში აზრათ, რომ ორი ვედრო ვაშლი გაეტანა, რადგან ეს იყო ტრანსკავკასიური, ეს არის ტრანსკავკასიური მაგისტრალი და ეს ფუნქცია დღესაც არ დაუკარგია, ეხლა უბრალოდ აღარ არის მიმოსვლად ჩაკეტილი აგზა. გაიტანა, იმიტომ მოძრაობა იყო ძალიან ინტენსიური. პირდაპირ უცეთში მიდიოდა. გაიტანა ეს ორი ведრო ვაშლი და წამში გაყიდა. დაbrunda წაიღო ახლა 4 ведრო. კიდევ გაყიდა უცებ ძალიან სწრაფად. ეს დაინახა მეზობელმა ქალმა. ისიც გაყვა იმას. მერე ხვების მიყვნენ და გაიმართა პატარა ბაზარი. უკვე ეს გახდა ინსპირაცია იმისა რომ თელი სამხრეთ და ჩრდილოეთ და სამხრეთ კავკასია ერგნეჯი მოეყარა თავი. სავაჭროთ. თელი საქართველოს აქ იყო. ერთი ტომარა ფქვილი ღირდა 8 ლარი. ვინ არ მოვიდოდა 8 ლარად ფქვილის ასაღებად. ტრაილერებით მიखोდა ფქვილი დასავლეთ საქართველოს. ერთი სიტყვით ერგნეთი გახდა цаრო დადებითი პროცესებისაც და უარყოფითიც რა თქმა უნდა. დაデფიტი პროცესები რაში მდგომარეობდა რომ ორმა ასე ვთქვათ ეთნოსმა ქართველმა და აოსმა დაიწყო შერიგება რადგან მათ შოაში ჩადგა ეკონომიკური ინტერესობები ვაჭრობა агребництвом падаушат. ай ert otakh sheezinat kartelsats, osats, russats, romexats, azerbayjansats. es rasnishnas. es ukve saxalxo diplomatiya svaenaze. da es er ukve nishnas imas rom shen daizge ukve ekonomikurma situatsiam shen ukve dagatsqebina da, da, da ertmanettan ragatsa konsensusis gamozebna. es ipo zalyan kargi sosholoba ayam khalkis sherigebis. magramez dai nakha rusetma, romatsats ar moezona. სახმე უკვე წავიდა ესე იგი დაღმართისაკენ ასე ვთქვათ რა შერიგებისაკენ წავიდა და იმ წუთში جاაგდო ნაღმი იმ წუთში აესრაში გამოიხადებოდა და გაიტაცეს ადამიანი პროვოკაციებს აწყობდნენ ამ სიტუაციას კონდა უარყოფითი და რა კონდა უარყოფითი შემოდიოდა ოაქციზოს აკონელი მიმდინარეობდა მანქანების გადატაცება, გადატაცებული მანქანების იქით ხარეს გადასროლა. ძალიან ბევრია ესეთი რაღაცა, რაც ქართულ ეკონომიკას აზიანებდა, მაგრამ მე მაგალითად ჩვენი იმ დროინდელი მთავრობის ადგitztე და ვიქირავებდი ექსპერტებს უცხოელ ექსპერტებს შემოვიყვანდი და აი ამ ყველაფერს მოახდევდი კანონიერ ჩარჩოებში ძალიან ბევრი ადამიანები იხვეწებოდნენ გადავიხდით ჩვენ ფულს ბიუჯეტში შევიტან ფულს და ე ბიუჯეტში შევიდეს ვიდრე ვიღაც რეკეტიორებს ისა ვუხადოთ თანხა და გაიზარდოს საქართველოს ბიუჯეტი მაგრამ არა ამობდნენ რომ ეს ნიშნავს იმას რომ შენ აღიარებ კი деплоба იმ ეგლეწოდებული სამხედროსეთის არისო ეს არისო ეს ნამდვილად არისო რომ არ ყოფილიყო ეს სპონტანური რამე ერგნეთის ბაზარი სახელმწიფოს უნდა გამოეგონებინა რაღაცნაირად უნდა ამ ხალხამდე მიეყვანა რა ვიცი ათასი რაღაცის გაკეთება შეიძლება რატომ არ შეიძლებაოდა გამოსავალი ყოველთვის არსებობს ერთადერთი სიკვდილია სიკვდის არშველი საფერი და ჩვენ მაინდა მაინც მანდამები ველოდეთ. კრიმინალიც იყო, რა თქმა უნდა. იყო დაყადაღება, იმიტომ რომ სავალუტო პუნქტები გაეხსნა ძალიან დიდი რაოდენობით. უამრავი, აი, მე არ ვიცი. შეიძლება ვერ წარმოვიდენ რომ რამდენი 1000 და რამდენი მილიონი თანხა тряალებდა. მათ შორის იყო რუსული рубли, იყო доллары და ევროмаშენარეკო ჯერჯერობით შემოსული და ნუ ვის ჭიდებოდა შენი პოპონე არავის არ ჭიდებოდა. აი მთელი ინდუსტრია შე익ნა მარტივი ფორმებით, მაგრამ მთელი ინდუსტრია ჩამოყალიბდა. ფაქივრა ჩათვალე რომ ეს იყო უზარმაზარი თავისუფალი ეკონომიკური ზონა. რა თქმა უნდა, ცოტა სახელმწიფო ჩარჩოების garaşe зўстат імперёдчы мев мшаўдды рус дависицар сколашы директорыс моадгиле з саб надзілис камгэ вегавы да зўстат цамовида эранулы модраваба ну ракма онда дагўздэднен чен эхла скорыс директорыс даўшат директорыс моадгилес ракма онда гваконтролебнен да асе шэмдэк маграм ме арарсебоўда дрэ арарсебоўда ро митинг зя ар мирдёты махсус дроша вцірдებოდა а чем масштавლებლებით цавидნენ туда zastosулепნენ митингзе да შემოანყურებენ რა უთხრა მეუთხარი თვალებს დახუჭავდა ახ აღარ იყოთ მეთქე არ დამენახოთ და вцірдებოდა дроша а да ჩვენს სკოლაში იყო განსახლებული ჯგუფი რომლებიც იძინებდნენ პატარები იყვნენ და იძინებდნენ ეს ჯგუფი და ერთ-ერთი ზეცარი ავიღეთ и массаж от шромис масштабелма тарега укета да помадиц давахатეთ зет ну рагаца давцерет اخла агар махсус რა давцереთ მაგრამ ეს უზოთ махсус ჩემი помадиц давцერეთ ის რაღაცა და აი ამ დროსი წავედით მიტინგზე да империоდის განმავლობაში э из директорий да вигацеები რომლებიც ჩვენ კვაკონტროლებდნენ და რომლებიც რომლის წახისქვეშაც ხდებოდით მე როდესაც დამთავრდაquelaფერით ჩვენზე უარესი დისიდენტები გახდნენ ასე ვთქვა როგორც ყოველთვის ხდებოდა ხოლმე მაგრამ ეს პერიოდი მე ძალიან აი ჩემი ეროვნული მოძრაობის ძალიან კარგად მაგსენდება და ჩემი მეუღლე იყო ერთ-ერთი ხარნის პარტია ორგანიზაციის დივანი რომელმაც საჯაროდ დაწვა ეს თავისი პარტიის ბილეთი და მახსოვს ჩემი პატარა ბავშვი როგორ უგრავნენ ტას მამას რომელმაც გაбеდა და ეს ნაბიჯი გადადგა ძალიან ბევრი პორვილები მოაწყდა რუსთავს ეს იყო აფხაზეთის ძაღინვალიდან დახუბულების ოჯახები რომლებიც დევნილები, რომლებიც სამაჩაბლოსა და აფხაზეთში იბრძოდნენ. და ამ დროს მე გავაკეთე ორგანიზაცია ა ტერიტორიული მფლიანობისათვის, ომში დაღობულ მებროთა ხსონის ორგანიზაცია. პირდაპირ ხსונה ერქვა. პირველი საარაცამთავრო ორგანიზაცია იყო მაშინ, რომელსაც არ ვიცი, გეფიცებით, აი ის პერიოდი არმეზარებოდა, თუმცა შევრებით ვიყავით, არფექსაცმელიი კონდა, დავდიოდით ტრანსპორტის ფული რომ არ გქონდა და უამრავ უზარმაზარ რამეს ვაკეთებდით. აი, ქრივიქალებისგან იყო ეს შემდგარი ორგანიზაცია, რომლსთვისაც არანაირი წინაღმდეგობა არ არსებობდა. მართლარ კინის ქალამნები გვეწვა, ამ შავებში გამოხვეულ სულ მეტირებ ადამიანებს და შეიძლება შეიძლება ბავშვებს ვაფურებდით, აი სახლში არ მომკონდა და ამ ბავშვებს ურიგებდეთ, თავისი უსარმაზე დავწწოდით, სადა რვის, ვის რას ვართმევდით, არ ვიცი შე ჰუმანიტარული დახმარების სახით ბავშვებს а танхи сахи 29 ნე ზოქს ბავშებს სტავლის були კონდათ გადასაყადი პურისფული არ კონდათ ოჯახში ვაიმე არ ვიცი რამდენი წელი ვიყავით ამ დგომარეობაში ეხლა მართალი გითხრათ მარტო მე ვარ აქ დარჩენილი ეს ყველა ხალი წავიდა საზოგადოरेट წავიდა და მე ვიფიქრე რომ ის ძნელი პერიოდი გადავიარეთ და აგერ მეორე ძნელი პერიოდი 2008 წელი მოვიდა ხა მე უფრო სხანაირი ა მამა ვალი მინდოდა ჩემთვის, ჩემი შვილებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა 70 წლისა ვარ, ეხლა ველოდები, რომ რაღაცა ჩვენ სასიკეთოდ შეიძლება, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ხედავ. რა ვიცი და ამ ლოდინში 가ვიდა, ცხოვრება 가ვიდა ამ ლოდინში. მარტო ჩემი ხوარა. უამრავი ადამიანის